დღეს ჩემი განზრახვა იყო ორი ინტერვიუ მქონოდა ერთი ოჯახის ორ წარმომადგენელთან, ორივე ექიმთან. ერთი თქვენ ბრძანდებით ხათუნა გურგენაშვილი ექიმი, ნევროლოგი, ველსპენის სამედიცინო ცენტრის ნეიროჰოსპიტალისტი. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს აუდიტორიას. Da, ძალიან დიდი მადლობა, მინდა გითხრათ მოწვევისთვის. Ჩვენ, როგორც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, კარგად გვესმის, რომ ჩვენ პირველ რიგში უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენ თავს, რომ შემდეგ მოუაროთ სხვას. ეს არის ძალიან ესეთი მარტივი ჭეშმარიტება. რა თქმა უნდა, შიში ძალიან ბუნებრივი რეაქციაა იმ სტრესის ფონზე, რაც ახლა მიმდინარეობს, მაგრამ ამ შიშმა არ უნდა გვაქციოს ჩვენ უმოქმედო ადამიანებმა, ანუ ამ შიშმა არ უნდა მოახდინოს ჩვენი პარალიზება. ჩვენ უნდა შევძლოთ ამ შიშიდან რაღაცნაირი სხვა ენერგიის წარმოქმნა, რომ ვიმოქმედოთ, ვიბრძოლოთ ბოლომდე, რომ გქონდეს მაქსიმალურად კარგი შედეგი ამ პანდემიასთან ბრძოლის. ამიტომ მე მაინც, რა თქმა უნდა, ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და მიმაჩნია, რომ სამედიცინო საზოგადოება, მიუხედავად თავდაპირველი, ასე ვთქვათ, პანიკური მდგომარეობისა და შოკისა, ნელ-ნელა ყველა მოდის აზრზე და ხდება სრული მობილიზაცია, დაგეუბნებით ახლა ამას ამერიკის მასშტაბით, და ყველა არის განწყობილი საბრძოლველად ბოლომდე. გალბნო ხათუნა, დღეს ვინ მოგმართათ? აი, რა სჭირდათ, რა უნდოდათ, რა სურდათ ამ ვითარებაში? თითქოს ისეთი განცდაა, რომ დღეს მხოლოდ კორონავირუსი შეიძლება სჭირდეს ადამიანს და სხვა დანარჩენი მსოფლიო ჯანმრთელია და არაფერი არ შეის, მაგრამ ასე არ არის. მაინც ძირითადი დატვირთვა ამ სიტუაციაში მოდის ემერჯენსის ექიმებზე, მოდის ანესთეზიოლოგ ინტენსივისტებზე, ასევე ჰოსპიტალისტ ექიმებზე, მაგრამ რა თქმა უნდა, მქონდა შეხება ასეთ პაციენტებთან და მთელი ჰოსპიტალის რეორგანიზაცია ხდება და გვანაწილებენ სარეზერვო ჯგუფებში, ანუ ჩვენი ტიპის სპეციალობის ადამიანებს, რომ თუ მოხდება პირველადი ჯგუფი ექიმების დაინფიცირება, რომ ჩვენ გამოგვიყენონ, ასე ვთქვათ, როგორც რეზერვი. ზოგადად ჰოსპიტლის სიტუაცია იყო ისეთი, აი ბოლოკურის მონაცემებით გეტყვით, რომ მოცულობა ნევროლოგიური კონსულტაციების იყო საგრძნობლად შემცირებული. ეხლა ეს არ ნიშნავს, რომ პაციენტებს ნაკლები პრობლემა აქვთ, ეს ნიშნავს, რომ ყველა ერიდება ჰოსპიტალში მისვლას. თან იმასაც ყველა კარგად ხვდება, რომ ამ კოვიდის პანდემიის ფონზე მეტ პერსონალი რამდენად გადატვირთულია და რამდენად დაკავებულია ამითი და ალბათ ფიქრობენ, რომ შეიძლება ისეთი კარგი მომსახურება ვერ მიიღონ, როგორიც იქნებოდა პანდემიის გარეშე. ზოგადად დღეში ჩემი კონსულტაციების რაოდენობა არის ხოლმე დაახლოებით 10-15, მაგრამ აი ბოლო კვირის მონაცემებით გეტყვით, რომ დღეში მქონდა 3 კონსულტაცია, ანუ საგრძნობლად შემცირებული იყო მოცულობა. და რაც შეეხება ამბულატორიას, მე ასევე მუშაობ კლინიკაში და ნახულობ კლინიკის პაციენტებს. და ჩემი კლინიკის პაციენტების უმრავლესობა გახლავთ 75 წელზე მეტის, ანუ ასაკოვანი ადამიანები. და ამიტომ, რადგანაც ეს კოვიდის დაავადება ასაკოვან ადამიანებში მიმდინარეობს უფრო მძიმე სიმძიმით, ხო? ანუ უფრო ცუდი გამოსავალი აქვს ასაკოვან ადამიანს. მე როგორც ექიმი, ჩემი ვალი იყო, რომ შემემცირებინა ამ ადამიანების კონტაქტი თუნდაც სამედიცინო დაწესებულებებთან. ამიტომ ჩვენ მთლიანად გადავედით ტელემედიცინაზე, ტელენევროლოგიაზე და მთელი ამბულატორიული პაციენტები მე გადავიყვანე, ჩვენმა კლინიკამ გადაიყვანა ტელე ნევროლოგის კონსულტაციებზე და ფაქტურად მუშაობ კლინიკაში სახლიდან. და ეს პაციენტები შემოდიან ეგრეთ წოდებულ ვირტუალურ მოსაცდელ ოთახში, შემდეგ ჩემი სტაფი, ჩემი კლინიკა ურეკავს, მე ვერთვები ამ კონფერენციაში, ანუ ამ კონფერენს კოლ ეგრეთ წოდებულ მასში დისკუსიაში და პაციენტს ხედავ კამერათ და უკეთებ რეკომენდაციებს კონსულტაციას. ქალბნო ხათუნა, როგორ ფიქრობთ, ნუ დამთავრდება კორონა ვირუსის, ასე ვთქვათ, ეს გავლენა დედამიწაზე, ცხოვრება დაალაგდება და აი რაც ახლა ცვლილება მოხდა, ნუ კონკრეტულად თქვენ სფეროში, ეს დარჩება, შეიძლება ვთქვათ, ეს დარჩეს? თუ არის რაღაც მინუსები აქვს ამას, რაც მაინც პაციენტებს არ მოუნდებათ? ხა მაგალითად ეს ტირამე, რა, ну, როცა მოდის იქა, თქვა, გადახთა ბუნებრივია, მაგრამ თუ არ მოვიდა და მარტო Skype-ით დაგელაპარაკათ, იქ შეიძლება იმდენი ხარჯის გაღება აღარ მოუნდეს. ხო, ასეთი უბრალოდ ხა ვარაუდის სახით ვამბობ ასეთ რამეს. ესე იგი, როცა სამყარო მომჯობინდება, რა დარჩება იმისგან,
რაც ახლა ვისწავლეთ კონკრეტულად აი თქვენს სფეროში პაციენტის მიღების თვალსაზრისით. საერთოდ აი ტელემედიცინა არსებობს უკვე დიდი ხანია და ზოგიერთი სპეციალობები ძალიან კომფორტულად გრძნობენ ამაში თავს. თუნდაც ჩემი მეუღლის პროფესია ფსიქიატრია, ფსიქიატრიაში ტელემედიცინას დიდი ხანია კარგად გამოიყენებენ და ასევე ნევროლოგებისთვის ტელემედიცინა უცხო არ არის. Უკვე ბევრი წელია ნევროლოგები, რომლებიც ინსულტის მიმართულებით მუშაობენ, მართავენ მწვავე ინსულტის პაციენტებს ზუსტად ამ ტელემედიცინის საშუალებით და ამას ჩვენ უწოდებთ ტელე ინსულტის პლატფორმას, ანუ ეგრეთ წოდებულ telestrokes და ამერიკის მასშტაბით ჰოსპიტალების უმეტესობა ზუსტად ამ ტელე ინსულტის პლატფორმას იყენებს, რომ მწვავე ისემიური ინსულტი მართოს და იქ დანიშნონ თქვათ თრომბოლიზური თერაპია ალტეპლაზა, რომელიც ასეთ პაციენტებში გამოიყენება. ეს ნევროლოგიისთვის ახალი სრულებით არ არის. ეხლა რაც შეეხება გაგრძელებას ამ კითხვის, თქვენ როგორც ბრძანეთ, რომ ეს პროცესი რო ჩაივლის, ამას რა მოყვება? ჩემი აზრით ამ კრიზისმა ტელენევროლოგიის განვითარება ძალიან დააჩქარა. ეს ამდენი ხანისაც მიმდინარეობდა, უბრალოდ რა ხანეს ბარიერები მოიხსნა, ესე უცებ ჩვენ მწვანე შუქი აგვენთო, რომ ეს გავაკეთოთ და იმდენად არ ვიცი ხა ეს სიტყვა რამდენად კარგად უნდა ვიხმარო, აქ დაიქოქა ესე ვთქვათ ტელენევროლოგია, ძალიან ბევრი ექიმი ამას ჩართული და მე პირადად ჩემი აზრია, რომ ეს გაგრძელდება. თუნდაც ეს კრიზისი მორჩეს, ბევრი ნევროლოგი უკვე გადაერთვება ამ ტელენევროლოგიაზე და ეს იქნება უკვე ძალიან ესე ვთქვათ დანერგილი, კარგად აპრობირებული მეთოდი და ამ ეტაპზე სადაძღო კომპანიებიც კომპენსაციას აკეთებენ, როგორც ისე როგორც შეულებრივ ვიზიტს. ამიტომ ესეც პრობლემა არ გახლავთ. ერთი მხრივ თქვენ სფეროში მოხდა ეს სოციალური დისტანცირება, რაღაცა თითქოს ნუ იძულებით და მეორე მხრივ კი საზოგადოებაში ხო ადამიანებს შორის იქ მართლა იძულებით ვთქვათ მაღაზიაში, რიგში თუ ნებისმიერ სხვა ავითარებაში ადამიანები ერთმანეთს ერიდებიან, შორს არიან ერთმანეთის მიმართ. ხა თქვენ ვთქვით, რომ აქ დაიქოქა და ეს კარგი ლამის დადებითი განვითარებაა, როცა ტელენევროლოგია და ასე შემდეგ. ადამიანებს რას უზამს? ამაზე თუ შეიძლება რომ მითხრათ, ადამიანებში სხვა დარჩება ეს, და ადამიანებიც უკვე შეიძლება უნიღბოთ პირბადის გარეშე, მაგრამ რაღაც ხوار უფრო კომფორტულად ხوار იგრძნობენ. მომავალში აი შემდეგი თვეების განმავლობაში, როცა კიდევ და კიდევ კორონავირუსი აღარ იქნება, ან ცოტა იქნება, მოერიდებიან ერთმანეთს. რაღაცნაირად ეს ტენდენცია, რომელიც ასეც და ისეც თითქოს არის თანამედროვე სამყაროში, ხო? ადამიანები სახლის ხედან და ინტერნეტი აქვთ და ასე შემდეგ, ამით იკმაყოფილებენ თავს, კიდევ უფრო გაძლიერდება. ანუ რაღაც ადამიანური ბუნების საწინააღმდეგო ხوار მოხდება. ხა შეიძლება მე ვამძაფრებ, მაგრამ აი ასეთი რამ მინდა გკითხოთ. იცით რა, 21 საუკუნეში უკვე ყველაფერი თითქმის გადატანილია ამ ვირტუალურ სამყაროში, მაგრამ ამას იმდენი დადებითი მხარე აქვს ჩემი აზრით, ხო? ანუ ეს ჩვენ გვაჩქარებს, უფრო სწრაფად შეგვიძლია ასეთი პაციენტები ვნახოთ, უფრო სწრაფად მივაწოდოთ სამედიცინო მომსახურეობა. ნუ ხა სოციალური ნაკლოვანებები, თქვათ იქ ადამიანები ვერ შეიკრიბებიან, ისე კარგად ვერ იურთიერთობენ, მესმის რომ ეს თემა ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ეს ხომ არ არის 21 საუკუნის ზოგადად პრობლემა, რადგან მთელი მსოფლიო არის ჩართული ამ ვირტუალურ სამყაროში. რა თქმა უნდა, ამას ალბათ აქვს პოზიტიური და ნეგატიური მხარეები, მაგრამ მე ძალიან უფრო მეტ პოზიტივს ვხედავ ამაში, განსაკუთრებით ჯანდაცვის კუთხით. ანუ ჩვენ ბევრად მეტ პაციენტს შეგვიძლია მივწვდეთ ამითი. რამხელა პოზიტიური რამე არის ამაში, რომ ჩვენ შეგვიძლია ყველანაირ პაციენტს მივწვდეთ და არათუ ისინი მოვიყვანოთ ჩვენ სამედიცინო დაწესებულებებში, არამედ ჩვენ მივიდეთ მათთან სახლში. ისე რომ სამედიცინო ხარისხი, რა თქმა უნდა, არ უნდა გაუარესდეს მიწოდებული მომსახურეობის და ეს რაც უფრო ბევრი ექიმი ჩაერთვება ამ ტელემედიცინაში, რაც უფრო მეტად დავიგროვებთ ამ გამოცდილებას, უფრო და უფრო ჩემი აზრით დაიხვეწება და დაიხვეწება ეს პლატფორმები, რომ მაქსიმალურად კარგი ხარისხის მომსახურება მივაწოდოთ ასეთ პაციენტებს. ანუ მე პირადად პოზიტიურს ვხედავ ამაში და ვარ მომხრე, რომ ეს დარგი კიდევ განვითარდეს. ნუ ხატუნა, მე თქვენმა კოლეგებმა პირადად მითხრეს და ვთქვათ ისედაც
გამიგია რომ აი ქირურგები არიან კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მოვლაში ჩართული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არის იმ კონკრეტული სპეციალობის ექიმების ნაკლებობა, რომლებსაც ეს ეხებათ. როგორ არის თქვენთან ახლა? თითქოს ისეთი განსამაქრო თქვენი დარგის თქვენ, ესე იგი, როგორ ვთქვა, კონკრეტულ პაციენტებთან გაქვთ საქმე და თითქოს კორონავირუსი არ გეხებათ. თუმცა ხო, აი როგორ არის? არ არის თქვა, აი წრთნა, იმიტომ რომ ერთმა გერმანიიდან თქვენმა კოლეგამ მითხრა, რომ მას წრთნიან იმასაც არ ნანახი არ ყავს კორონავირუსით დაავადებული ადამიანი, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის ხდება მომზადება. ასეთი რამ არის თქვენთან? რა თქმა უნდა, ხა თავიდან აი ეს როდესაც დაიწყო ამერიკაში ამ შემთხვევების გავრცელება, იყო რაღაცა ესეთი შეგრძნება ქონდა ყველა ექიმს, რომ თითქოს აი ქაოსური სიტუაცია შეიქმნა. თითქოს არ ქონდა ზუსტი მითითებები, როგორ უნდა მოქცეულიყავით, რა უნდა გაგვეკეთებინა. აღმოჩნდა, რომ არ ქონდა საკმარისი პირადი აღჭურვილობა, რომ თავი დაგვეცვა, რაშიც შედის ნიღბები, ხელთათმანი, ეს ჩასაცმელი. და ანუ იყო რაღაც ესეთი შოკის ფაზა, მე ესე დავარქმევდი, ყველა თითქოს იყო შოკში, ესეთი რაღაცნაირად დაპანიკებული, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ იყო ნამდვილად ჩიში ამ მედპერსონალში, მაგრამ ეს ძალიან სწრაფად შეიცვალა. აი თუნდაც ჩემი ჰოსპიტალის, მესაც მუშაობ იმის მაგალითზე გეტყვით, რომ დაახლოებით ორ კვირაში აი ამ სიტუაციიდან მოხდა მთლიანად ჰოსპიტლის რეორგანიზება, შეიქმნა სპეციალური კარვები, სადაც მოემსახურებიან თავდაპირველად ამ კოვიდის პაციენტებს და არის ესეთი ურგენტული ცენტრები, სადაც ეს პაციენტები თავიდან მივლენ და მხოლოდ მძიმე შემთხვევები გადავა ჰოსპიტალში, სადაც გამოიყო ცალკე სართული, რომ ეს პაციენტები იყვნენ იზოლირებული. ყოველდღიურად გვაქვს ჩვენ ჩართვები ამ ჰოსპიტლის ადმინისტრაციასთან და ეგრეთ წოდებულ task force-თან, რომლებიც გვიკეთებენ ამ ყოველდღიურად გვაწვდიან ინფორმაციას, რა უნდა გავაკეთოთ, უკვე თითებები არის ძალიან ზუსტი, ძალიან კაფიო, უკვე მოიძიეს საკმარისი რაოდენობის პერსონალური აღჭურვილობა, ტრენინგი გაგვიკეთეს, როგორ უნდა ჩავიცვათ ეს აღჭურვილობა, როგორ უნდა მოვიხმაროთ ნიღაბი, ხელთათმანი, თქვათ ორ ხელთათმანს ხმარობთ ამ სიტუაციაში და ტრენინგი გაუკეთდა უმეტეს ყველა მედპერსონალს ფაქტიურად, მაგრამ როგორც მეკითხარით, მე არ ვარ წინა ხაზზე, ჯერჯერობით არ მეხება ეს, იმიტომ რომ ეს პირველადი ხაზის ექიმები არიან კარგ ფორმაში, ასე ვთქვათ, და არ ჩვენ არ ყავს, ხა ჩვენს რეგიონში არ ყავს ჯერ დასნობოვნებული ექიმი, მაგრამ აი სარეზერვო ჯგუფები იქმნება და ჩვენ და ჩემნაირი პროფესიის ექიმები ვართ ამ სარეზერვო ჯგუფში. ანუ თუ დაჭირდა ჩვენს რეგიონს, თუ დაჭირდა ჩვენს ჰოსპიტალს, რა თქმა უნდა ამ სარეზერვო ჯგუფებიდან შემდეგ ექიმებს გადაიყვანენ უკვე წინა ფლანგზე. როგორც ერთ-ერთი აი ექიმი და სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი, რომ რამხელა მნიშვნელობა აქვს ამას. მთელი ამ დაავადების სიმძიმე და პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ გვაქვს ძალიან დიდ მოცულობასთან საქმე. ანუ ეს არის უდიდესი მოცულობის რაოდენობის პაციენტების მიწყდომა ხდება სამედიცინო სექტორზე და ყველანაირი სამედიცინო სექტორი არის საოცრად გადატვირთული. კლინიკები იქნება, ეს ჰოსპიტლები იქნება, ანუ მედპერსონალი ვერ აუდის ასეთი პაციენტების მომსახურებას. და როდესაც თქვათ, მოსავლელი გვყავს 10 პაციენტი ან 50, რა თქმა უნდა ხარისხი ამ მომსახურებების ბევრად უფრო ცუდია და ეცემა, როდესაც ჩვენ გადავიტვირთებით და ძალიან ბევრი პაციენტი გვეყოლება მოსავლელი. გარდა ამისა, ლეტალური გამოსავალი ასევე იზრდება არა მარტო თვითონ ამ კოვიდის დაავადების დამძიმების ხარჯზე, არამედ იმის გამოც, რომ ის პაციენტები, რომლებსაც სჭირდებათ ჰოსპიტალური მედიცინა, რომლებსაც აქვთ მწვავე ინსულტი, მწვავე ტრავმები, ეს პაციენტებიც ვერ მიიღებენ სამედიცინო მომსახურებას, იმიტომ რომ მათთვის არ იქნება საწოლები, მათთვის არ იქნება საკმარისი მედპერსონალი და ზოგადად ეს ამძიმებს ამ სურათს და გაზდის ლეტალობას ასევე ამ არაკოვიდით დაავადებულ ადამიანებში. ამიტომ ყველას ვალია, მიმაჩნია, რომ ყველამ უნდა ეს გავითავისოთ, რომ დავწიოთ ეგრეთ წოდებული პიკი, ვეცადოთ, რომ შევამციროთ შემთხვევები, რადგან ამ ეტაპზე ჩვენ არ გვაქვს სპეციფიური ანტივირუსული მკურნალობა და ყველაზე კარგი მკურნალობა ამ სიტუაციაში გახლავთ პრევენცია და პრევენციას ჩვენ მოახერხებთ თუ დავრჩებით იზოლაციაში, თუ დავიცავთ იმ რეკომენდაციებს, რაც მოწოდებულია და მაქსიმალურად ვერცდებით, რომ დავრჩეთ სახლში. ჩემთვის, როგორც ექიმისთვის, პრიორიტეტი არის ადამიანის სიცოცხლე. მე ხა ისიც ბევრი გამოითქვა მოსაზრება, რომ რამხელა
ეკონომიური კრიზისი შეიძლება ამას მოყვეს, ზოგი ადამიანი შეიძლება დარჩეს სამსახურის გარეშე, შემოსავლის გარეშე და ზოგმა ისიც თქვა, რომ რა მნიშვნელობა აქვს კორონა მომკლავს თუ თქვათ შიმშილობა და მე ძალიან კარგად მესმის ეს წუხილი ლოგიკურია ნამდვილად და მიმაჩნია რომ ძალიან რეალური საფრთხეა ზოგიერთი ოჯახისთვის და ძალიან ბევრი ოჯახისთვის თუნდაც ამერიკაში მაგრამ როგორც გითხარით მე როგორც ექიმი ჩემ პირველი და პრიორიტეტი არის ადამიანის სიცოცხლე და მიმაჩნია რომ ყველაფერი შექცევადია ამ სოფლიოში დაკარგული სიცოცხლის გარდა. ამიტომ ვეცადოთ, რომ ამ ეტაპზე პრიორიტეტი არის შემცირება ამ დაავადების, შემცირება შემთხვევების და მაქსიმალურად დავიცვათ ის რეკომენდაციები, რაც მოწოდებულია და დავიცვათ ეს დისტანცია. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ ჯანმრთელობას. და თელს თქვენს მაყურებელს და მსმენელს უსურვებთ კარგად ყოფნას და ჯანმრთელობას. მადლობა.